ძირითადი პრობლემები თითქმის ყველგან, ყველა რეგიონში ერთნაირია, არის დაბალი სისხლის პრობლემა, ჭარბი პროდუქციის შენახვის პრობლემა, იაფი კრედიტის პრობლემა ნამდვილად არის, იმიტომ რომ ჩვენი სპეციფიკიდან გამომდინარე მაღალი თუ იძლევიან 20000-ზე ნაკლებს არ იძლევიან. ჩვენი მეურნეობიდან გამომდინარე, ვთქვათ, მაგდენი არ გვინდა, ან თუ გვინდა უკვე მეორე სხვა პრობლემები იჩდება, რომ ვერ გადაიხდითო. ძირითადად რეალური პრობლემები, რაც ფერმერებს აწუხებთ, არის იაფი რესურსების ხელმისაწვდომობა, გახლავთ სადაზღვეო მექანიზმი, იგივე ინფორმაციის ნაკლებობა, რაც ფიქრობ, რომ ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა არის, რომელიც იყო და ჯერჯერობით ეს პრობლემები არ გადაჭრილა. მიუხედავად არაერთი მცდელობისა, იგივე რესურსებთან ხელმისაწვდომობის, მაინც რჩება გამოწვევათ ის, რომ ფინანსური ინსტიტუტებისთვის სოფლის მეურნეობა მაინც მაღალრისკიან, ასე ვთქვათ, დარგად რჩება და შესაბამისად ფერმერები იმ სიკეთით, რომელიც მათ ხელისუფლებისგან მიიღეს თუ დონორი ორგანიზაციისგან მიიღეს, უკვე ვეღარ ხდება მერე ამ სიკეთის, ესე ვთქვათ, გაფართოება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ კუთხე ძალიან ბევრი არის სამუშაო. ერთ-ერთი გამოსავალი, რაც ვთქვათ, ჩვენი ასოციაციის ფარგლებში არის, ასე ვთქვათ, გაჟღერებული, არის რომ შეიქმნას კარგი სადაზღვეო მექანიზმი და როდესაც ყველა რისკი იქნება დაზღვეული, შემდეგ უკვე ბანკებისთვის მიმზიდველი გახდება რესურსების ხელმისაწვდომობა, ანუ ბანკები შეეცდებიან, რომ ფინანსურად უზრუნველყონ ფერმერები. აქ არის რამდენიმე ერთგვაროვანი საკითხი, რომელიც უკავშირდება ის ინფორმირებულობას და ცოდნას სოფლის მეურნეობაში. ეს, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია საქართველოში ფერმერთა კონკურენტუნარიანობისთვის. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ფინანსებზე წტომა და ესეც მნიშვნელოვანი, კრიტიკულად მნიშვნელოვანი საკითხია სოფლის მეურნეობის სამინისტროსთვის, რომ ფერმერებს ჰქონდეთ ფინანსებზე წტომა მათი კონკურენტუნარიანობის გასაზრდელად. ჩვენი პროგრამები როგორ ეხმიანება ამ პროექტ პრობლემებს თუ ამ ამოცანებს, ამაზე ქონდა საუბარი. საუბარი იყო ასევე ბევრ სხვა საკითხზე, რომელიც სამინისტროს დღის წესრიგშია და ძალიან საინტერესოა ჩვენი ფერმერებისთვის.